ჩემო ძვირფასებო, მოვიტანე თაკოს ამანათი და მოდი ახლა გავხსნათ. მოდი, კარალე, მე უნდა შემოვარტყი. რაღაც აი სუნია მომიდა უკვე. უკვე. ჩავიჭრიტოთ შიგ. დედა, ვაიმე, ამას ხვალ გავხსნი, როგორ მიყვარს ეს. ეს ნახეთ, პასაკ ბოლოს უნდა ამოვიღო. ეს რა არის? ორი პოსტის. ვაიმე, რა საყვარელი ხარ. ვაიმე, მოიცეჭა. ესე გამაკეთე. აი და ნელა ის რამის კამილი იყო. ეს არის პური, ტოსტის პური. ეს არის, აი მე რო გიждები ეს ბულგარული და თან მე მგონი ეს კიდე ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ ნახეთ სანელებლები აქვს. ხედა და ორი მაგარია. ეს ის საოცარი ყავა, რომელსაც ჯერ კიდევ სვა. ბრავოს ფირმა. ეს არის ხლებსი, როგორც ვხვდები. აი ხლებსი. აუ რა მოგესა? აი ზეითუნი ზეთია. ეს მე ბოლოს გავხსნათ მე და თქვენ. ვაიმე, ოცდების კრემი რა კაი სახელი ხდება. ბრას ფორის ეს გამოხდებს ხო უკეთესი. ოცნების კრემი ასე არის. ნამდვილად არის კიდევაც. ეს კუსკუსია ეს. გაგზავნა დაწერე. მგონი კუსკუსია. თაკო, ეს კუსკუსია ხო? ეს ყველა სახეა კუსკუსი. კუსკუსი. ვაუ! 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 ნესკ
ხმი კი ბავშვები გაგიზებიან ისე იყვართ. ოხ მერცო, ესეც ნესკვი. მაგარი მიყვართა, ჩვენთან ესეთი იმებით არა შეფუთვები, ეს სხვანაირი ფორმისა. სხვანაირი ფორმისაა ჩვენთან. და ასეთი აი ეს შეფუთვა მექნემ, არ გადავარ, მე ხო ხარ ხურის დიო და ყველაფერს ვინახა. აუ ეს ძალიან მოგწონა. მინი ორეო. ეს ისეთია ხო როგორც წინა და თუ ეს სხვა არის? აი ეს იყოს. ხო. ვაუ, აი ეს სასწაულებრივი ადგემრიელია, ფხვიერი პეჩენია შოკოლადით. და მაგარია. დედა. კაპუჩინო. ვა, ასეთი შეფუთვა და კარმინა ხავს აი. ყველა ცისფერი, მე ხო ცისფერი მიყვარს, ვაიმე რა საყვარელია ჩემი გოგო. ყველაფერი როიცის ჩემზე. გემრიელი პეჩენია. ამარეთი. ვაფლი. ვაფლი მითი. აქვია მარწყვით. აი ლაქტარციანი. ციანია ეს. გემრიელესობა. აა თან ეს იმითია. ფორთოხლით ხმერთო რამდენი გემრიელობა. აი ეს წინაზე როგორ ის იყო, ესენი არის უგემრიელესი პეჩენიები. აი მე რამდენია გოგო. რამდენია პროსტა ისინი შავი. ეს ეტე. ეს ხო ძალიან ძვირი ის ბუენო საერთოდ. ნუ ძალიან რა საკმაოდ არის ის ელემენტი ახალი ჩემთვის. ხო, ეს რა, მინა საინტერესო რაცა. ო, ე, არა ვერ კითხო, მე მისაფერმა. ეს რაღაც ელმენის სტილშია მაკარონი, მე მგონი, ის ყველა მოვხდი. ხაჩავარდე. ვახა, ვახა. ეს ბოლოს უნდა ამოყო. აი, ეს არის კიდე. ეს სუნები. იანი. მას მეტყვის თაკოს ის სუნერია. მინდა ჩემი გადარეული ზარას კომბინიზონია უკვე ვიცი ევასთვის. არა მარტო კომბინიზონი კი არ არის, ბოდეებიც. ვაიმე. პოსტ ეს რა სილამაზეა, ნახეთ ვაიმე. რა ჯინსია პოსტ. ნახეთ ახლა. აუ რა ლამაზია. ეს არის ცოტა 18-24. ეს მეგვი ჯერ ცოტა დიდი იქნება, მაგრამ რა მაგარია, რა ლამაზია ფაიმე. ეს მხეცი ბავში როგორ უნდა ვუთხრა რომ არ დალაქოს, არა რა ლამაზია. და ბოდეები. ეხლა ბოდეების დანეკლისი მაქვს ძალიან დიდი და აი ისინც მქონდა უფრო ფაიმე ნახე. თეატრელა აქ. ეს ერთი. ესეც ცისარტყელიანია. ამას უპატარა ცისარტყელები ახატია. ასევე ფარტის ფერი ცუდი განათება და ცუდად ჩანს. იქ ხო არ დამეთქვა.
მოიცა, მოიცა. ვიდეოს ბოლოს მოიფიქრე. ნინი რა ჭკვიანი ხარ. მერსაჩი. ვენიხეთ? ბარდისფერი, მაინც არ ჩანს. ეს მუქი ბარდისფერი. რა მაგარია, რა მაგარია, როგორ მიხარია. აი, აი, აქ ჩანს ფერი. და თეთრი. ო, რა მაგარია. ემას აქ 1, 2, 3. 4, 5 ახალი ბოდი და სასწაულებრივი კიდე კომბინეზონი ეს ნაკარგი ყვავილებით, აი ულამაზესია. აი სუპერ ულამაზესია პროსტა. ესე. და ახლა ამოვიღოთ კიდე აი ეს ჩემი ძვირფასი საჩუქარი. ტოსტის ბურები ძიმიტოი და ვაიმე რა საყვარელი. ვიცი ამისთვის ვაიმე რა სიცოცხლე ხარ. სასაოცარი ხარ. ეს რამდენი ხნის წინ თქვი რომ მინდოდა თქოცა? ზეთა ისინი დასაყენებელი სი აქ ჩადე. ო რამა ეს რო ამოაგდებს ცხელი ცივი და ეს არის ეს ნიშნა. ო რამა გარია და ნახეთ და რა ლამაზია და როგორი აკურატული რაღაცნაირი. როგორ გამიხარდა რამა გარია პროსტა. გამიხარდა. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ძალიან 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 დიდი მადლობა, ვიცი. ჩემი საოცრება გოგო ხარ. თან ზუსტად ისე გამომიგზავნა და დაბადებისთვის წინ ყოფილიყო. თავის ისეთი აქ ჩვენებური რაზეთკისთვის. დენზე ხო მუშაობს ნეტა ჩვენსაზე. აი მე რა სილამაზეა. ვაუ. ეს შეიძლება მაგარი. ო რა მაგარი. პროსტა ნახეთ რა. მასი რა კუსკუსელა ნახეთ. მინე კუსკუსელობა. თან ძირზე აქ ნახე პროსტა. ძირზე აქ აი ხედავთ ესენი? დასახვევი აი ეს. რა დაახვიო ესე რა? აი ესე. აუ რა საყვარლობა. ან კიდე აი ეს ნახეთ, აი ესე რომ დაამაგრო უყურე პროსტა ნახე. აი ესე. აი ესე ცუდად არ იყოს თუ რამეა ქვეშო იმას. აუ რა ლამაზია პროსტა. დიდი მადლობა. მა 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 მიყარღან ძალიან. აი ხარ გასი. გოჭი კაცი. გოჭი ადამიანი არა და ეხლა ვჭამე. თან მინანება ეხლა საჭმელი მე ახლა ეხლა ვჭამე და მე ხო აუ ეს როგორ მაინტერესებს. ტკბილი მე რა ჭამა ხუნდა ეხლა ვჭამე როგორც საჭმელი და ძია ტკბილი არ მინდა. ასე ისეთი მინდა ეს როგორიც იქნება წასით არის. ნუი ზეითუნი ზეთის გახსნა არ გამავიწყდეს. ხო თან მინდანება ეს მე გადასაღები იქნება რამეში. ხო ეს არ უნდა დაიყაროს. მოიცა ჯერ ზეითუნი ზეთი გავხსნა. კარგად დავსკოჭე რო არ გამყდარიყო პლასმაში გადავიტანეო და კარგად დავსკოჭე. ერთი დამავიწყდა.
გამაკარი. ეს ასაოცრება. ადამიანებო, ვიყოთ კეთილები და არასდროს არ გაიტეხოთ გული, თუ კი მაგალითად თქვენ შეგეხოთ რაიმე ცუდი და ადამიანების გაკეთებული ცუდი და არ ფიქროთ, რომ აი ყველა ადამიანი ასეთი არა ეგრე. მე ისეთები გადავიტანე და ასე ვთქვათ, ჩემიანებისგან ისეთები მეტკინა. არის ადამიანები, ვინც ისას ეკუთვნით, რომ ყოველი დაბადებით და მომილოცოთ, მაგრამ არ მილოცავე. და არიან ადამიანები, რომლებსაც ზოგი თვალითაც არ მინახავს, ანუ გულისხმობა, რომ შეეხო ადამიანს რეალში, მაგრამ რომელსაც ესე უყვარვარ. არიან ისინიც, ვინც უკვე ნანახი მყავს და ესე უყვარვარ. რა თქმა უნდა, ცოტანი არიან ასეთი ადამიანები, მაგრამ არიან და იმის თქმა მინდა, რომ არასდროს არ გაიცვლოთ იმედი ადამიანებში, ვინმეს გამო, ვინც არ უნდა იყოს ის ვინმე, რაც არ უნდა ახლობელი იყოს, დედა, მამა, ქმარი, ძმა, ანუ იმ ერთი ადამიანის გამო ყველაზე წარმოდგენა არ წაიხდინოს. ნახე, ნახე რა ფერი აქვს. ეს ქართული მის ბოთლია? ნაბეღლავი ბოთლს გამოს. იყიდება თქვენთანაც ნაბეღლავი? თუ გამოგიგზავნეს რამე აქედან. აა, უკვე რა გაისუნი აქვს. შეხა სპეციალისტი. აა, შეფუთვის. ისეთი შეფუთულია, რომ გზაში დაიღვა, გზაში დაიღვარს კი არა, დანით ვერ ვუმკლავდები, ისე კარგად შეგიფუთია. და აი ამაში რამხელა ზრუნვა, ახლა თქვენ წარმოიდგინეთ. რამხელა ზრუნვა და სიყვარულია აი ამაში, რომ ადამიანი აი ამ წინს რო ფიქრობ შენზე, რომ არ იმას ქნასო, არ დაეღვაროსო, უგარი მიყარხარ. აი ესაა ჩემი ადამიანი, რომელიც ჩემი ფანი არ არის, ჩემი ადამიანია. აი ესაა ძალიან ძვირფასი, რომ მყავს ძალიან ცოტა, მაგრამ ეგეთები, ვინც ჩემი ადამიანია. იმიტო კი არა, რომ რაღაცის გამო, არამედ იმიტო, რომ ჩემია. სულით მონათესავე, ასე ვთქვათ. ასევე აი მაიკომ დღეს 100 ლარი ჩამირიცხა, შენთვის რა მეიყიდეო, ევა მოდის. მინიმუმ 50 ჩამირიცხა და ანუ ჩემთვის თანხას არ აღნიშნულა, ჩემთვის აღნიშნულა იმას, რომ ადამიანს რამდენი შეუძლია, რამდენი საკეთებს შენთვის. ნახეთ, მინა ამაგრად შეგიკუთვნები. დედა. სუსხა დაისუნი. ნახე, ნახე, ამე ისო დაინახავს რა მოვა. მოდი, მოდი, საფრინ. მოდი. დაინახავ. ნახე. კი დაბინახე, მაგარია. ეს მინდოდ. არა, მას ფალტო. აი, ეს ყავა უნდა გავიკეთე ახლა. და მე პური გავტოსტოთ კიდე. გავტესოთ და გავ და ვაიმე ასაყარები ხარ, რომ აი პურიც რომ მოაყოლე თან, აი ამ ყველა გზიდა ხო? თითქოს რა არის, რომ გავხვიდე და ტოსტის პური იყიდო, მაგრამ აი იმ წუთას რომ იცის ჩემი ამბავი, იმ წუთას რომ მქონდეს. რა სიცოცხლე ხარ პროსტა. აი არ ვიცი, საოცრება. ნაგარია. მაინტერესებს კიდე როგორი. გავსინდოთ მე, რომ ცოტა მომშვიდება, ყავა მომინდება, გავსინდოთ. ეხა ეხა ვჭამე და საერთოდ დანიშნე ჯერ. აი ძვირფასებო, ესეთი იყო ეს ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა ჩემ თაკო, ჩემი ასე გახარებისთვის. ერთად პური გავტოსტოთ აუცილებლად, აუცილებლად გავაკეთოთ სხვადასხვა რაღაც უღაცები. ამას მოყვება. წიგი. სადაც წასეთ რამე რეცეპტი იქნება, თუ არა მოგზედნოთ. Bu arada mı olacak? Bu arada mı olacak?
უბრალოდ ახახატია გატოს ტიპურზე ისა. ჩემი და რაღაცა რა უსვია. ორა მაგარი როგორ მიხარია და ემიტენას ანსაცმელებით როგორ მიხარია. აი როგორ ძალიან მიხარია. ჩემი დაბადების დღის წინ აი ესეთი ძალიან დიდი სიხარული მაჩუქე. მიყარხარ ძალიან. ას მაგად და 1000 მაგად დაგიბრუნო ხმებს. აი მას უჯრაში ნახე. ჰა? მას უჯრაში ნახე. და ჩემსაც კიდე მე დაგიბრუნე. სიყვარულს, მიტანო. აი ეს ყველაფერი, აქ სიყვარული მომეტანა. და ეს ყველაზე საოცარი. მიყვარხარ. და როგორც ალექსანდრა ამბობს, ერთხელ ტაქსა ვიყვარ. გაკაცე. მოვალე ხო?